მოგესალმებით, მადლობა დიდი რომ მონაწილეობთ გადაცემაში. უფრო მოკლე დრო რჩება არჩევნებამდე და 4 ოქტომბრისთვის პოლიტიკური სუბიექტები სხვადასხვაგვარად ემზადებიან. მისამებაში ვსაუბრობდი და ზოგადად ყველასთვის ცნობილია, ნაწილი მონაწილეობთ არჩევნებში, ნაწილი აანონსებს რევოლუციას, რაღაც მშვიდობიან დამხობას და საკუთარ მხარდამჭერებს პირდაპირ რაღაც 5 ოქტომბრიდან სხვა საქართველოში უნდა გაიღვიძონ. თქვენ ამ ყველაფერს საკმაოდ ირონიულად უყურებთ, რაღაც ცირკიც უწოდეთ ამ ყველაფერს და მინდა პირველში გითხოთ, რატომ ხართ ასეთი განწყობით? იმიტომ რომ ძალიან სერიოზული მზადება აქვს ნაციონალურ მოძრაობას და სხვა იმურიანი პარტიის წევრებს ამ დიდი პროტესტისთვის, ასე ვთქვათ. დრო დავიღალეთ ბრძოლით და კაი ცხოვრება გვინდა. როგორც ჩვენი ერთ-ერთ იმაში, რა ქვია, რეკლამაში ნამდვილი AI ბაბუ ამბობს. იცით რა შეიძლება დღეს გავიგებთ თქვენს რეკლამებში ხელოვნური ინტელექტია ჩართული, ხა AI ბაბუ რო თქვით. არ ვიცოდი, მე რეალური გმირები მეგონენ. რეალური გმირები სათქმელს ამბობენ. სათქმელი, ხო, ამას გულისხმობ. ნამდვილი ბაბუები. მოდი ესე ვთქვათ, იცით რა შეა საქმე, რომ მთელი პრობლემა ამ არჩევნების არის ის, რომ თავისი შინაარსით ყველაფერი გააკეთა ყველამ, რომ ეს არჩევნები არ იყოს. იმდენად ყველაფერი ყველამ გააკეთა, რომ დაკვირვებაც არავის არ უნდა ჩვენი არჩევნებისთვის ფაქტობრივად ისეთი კონცერტი იყო მთელი ამ წლის განმავლობაში მოწყობილი. კონცერტი იყო მათ შორის იმითი, ვინ მონაწილეობს არჩევნებში, ვინ არ მონაწილეობს არჩევნებში, ვის უნდა საერთოდ მოგება, ვის არ უნდა მოგება, ამას ემატებათ დაჭერები. ანუ თქვენ იცით რომ როგორც კი რამე დაიწყება, რაღაც პოლიტიკური პროცესი ჩაერთვება. მაგალითად, რა ვიცი, თემა იქნება რაღაცა ლელოს ლიდერების გამოშვება პირობითად. აი, რატომ მოხდა ეს რაღაცა რა ვის უნდა გამარჯვება, ვისას არჩევნო კამპანია აქვს, უცბად გამოვარდება რომ ვიღაცას რევოლუციონერს იჭერენ. მე ამ აღმოჩნდება რომ რევოლუციონერზე არანაირი მტკიცებულება რომ რევოლუციას აწყობდა არ არსებობს, გარდა მის მიერ საჯაროდ ნათქვამი რაღაცა სიტყვებისა. და უცბად ხვდები რომ შეიძლება შენს თვალწინ რა ხდება ყველაფერი არარეალური იყოს, აი ყველაფერი იყოს რაღაცნაირი სპექტაკლი. ანუ არარეალურად უყურებთ იმ დაანონსებულ პროტესტ მშვიდობიან დამხობას. არა, ჩვენ ყველაფერს არარეალურად უყურებთ, რაც ჩვენ თვალწინ ხდება ახლა. არანაირი 4 ოქტომბერი არ არსებობს, არანაირი 4 ოქტომბრისთვის მზადება არ არსებობს. ასე არავინ 4 ოქტომბერზე პასუხისმგებლობას არ იღებს. არავინ არ ამბობს გეგმას, ვინ რას აპირებს 4 ოქტომბერს. 4 საათზე დავიწყებთ და 8-ზე მორჩებითო, ანუ მე ვფიქრობ რომ ყველაფერი არის რომ ბოლოს ვიღაცამ თითქოს უნდა თქვას რომ გეხუმრებოდით ხალხო რა მიხვედრა ამას უნდა დაო თითქოს ეს იყოს ამაზე ხელისუფლება ვიღაც ადამიანებს იჭერს ფიზიკურად და შემხვდები რომ ამ პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობ არა აქვს მნიშვნელობა რა ფორმით მონაწილეობ ერთადერთი შეგიძლია ადამიანებს უთხრა რომ ხალხო აი ჩემი მონაწილეობა ამ რაღაცაში ნიშნავს პროტესტს ფაქტობრივად არსებული აი ქოცნაცური დაპირისპირების წინააღმდეგ და მოდი დავთვალოთ, ანუ ვერაფერს ვერ დავითვლით ამ არჩევნებზე, ანუ ეს ხო არჩევნები არ არის თავის შინაარსით ხალხს ყოველდღურად იჭერენ, ნახევარი მონაწილეობს, მეორე ნახევარი იმას აგინებს, ვინც მონაწილეობს, მაგრამ მოდი იქნება ის მაინც დავთვალოთ, რამდენ ადამიანს უნდა ჩხუბის დამთავრება ამ ქვეყანაში და რამდენ ადამიანი უყურებს არასერიოზულად ამ პროცესებს, რაც ჩვენ ხდება, აი მართლა რაც როგორ დავინახეთ, როგორ დაალაგდნენ პოლიტიკური ლიდერები და დააჭერინეს თავი ხელისუფლებას. მეორეს მხრივ ხელისუფლებას რა ჯანდაბათ უნდა ამათი დაჭერა წინა საარჩევნოთ და თუ ოდნავ მაინც არჩევნებს რამე პატივს სცემ, აი ამათი დაჭერა საერთოდ მოხდა ხაზარაძე ჯაფარიძის შეწყალება. ხო, ხაზარაძე ჯაფარიძეს თუ იწყალებ აი სხვა სტრასერჩი მაგალითად ოქრუაშვილმა რა დააშავა ან ბატონმა გივით არგამაძემ რაშუაში არა ესენი ხო საერთოდ პოლიტიკაში არ არიან ანუ თუ ასეთი მოწყალე და კეთილი ადამიანი ხარ საერთოდ ის ხალხი ვინც პოლიტიკურ პროცესში არ მონაწილეობს საერთოდ ამ ყველაფერთან რაშუაშია და საბოლოო ჯამში ხვდები რომ ეს ყველაფერი გასაკეთებელია იმისთვის რომ ადამიანმა ან მოწყობილია იმისთვის რომ ადამიანებმა საერთოდ სერიოზულად არ შეხედონ არაფერს ყველაფერი ერთმანეთში აზირო ვის ინტერესია მაშინ თქვენ ოპოზიციის აქციაზე ამბობდით და აქციას ხო ვთქვათ ოპოზიცია ანონსებს ხო ახლა რაც შეეხება აქციას მე ვფიქრობ რომ ვინაიდან ხელისუფლება იმდენად მართავს და აკონტროლებს ყველაფერს იმ რესურსებით რა რესურსებიც გააჩნიათ და იმ მოწინააღმდეგის იმ ინტელექტის იმედად რა ინტელექტიც მათ გააჩნიათ უბრალოდ ხვდები რომ არაფერი ჭკვიანური მოფიქრებული აქეთ არ იქნება შენ ხვდები სპექტაკლს რომ ადამიანებმა ყველაფრის მიმართ იმედი დაკარგონ და 4 ოქტომბრის ეს ამბავი მე მაინც მგონია რომ ნაციონალური მოძრაობის რაღაცნაირად საბოლოოდ პოლიტიკიდან გაქრობისკენ გადადგმული ნაბიჯია რომ თავადვე დგამენ ამის თავადვე დგამენ რა ხანია თავადვე დგამენ მაშინაც როცა უარი თქვეს მანდატებზე თავადვე გადადგეს მაშინ როცა უარი თქვეს 5 ნომერზე თავადვე თქვეს უარი მაშინ როცა უარი თქვეს საკრებულოში ადგილებზე და ხალხი წარმოგიდგენთ თელ საქართველოში ნაცმოძრაობას დაკომპლექტებული ყავდა საკრებულოები და ბევრი ნორმალური ხალხი იყო მათკენ მე არ ვიძახი ყველაზე მაგრამ ბევრი იმიტომ რომ წარმოგიდგენთ ეს არის ხალხი რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში ვერ გადაიბირეს ქოცებმა ბრძოლაში არიან რაღაცნაირ შეიძლება ჩემთვის მიუღებელ ბრძოლა
ბრძოლაში მიუღებელი წესებით, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მინიმუმ ის ხო დასაფასებელია, რომ ეს ხალხი ამდენი ხნის განმავლობაში შენს გვერდზე იყო და შენ ხელი კარი ფაქტობრივად წაართვის საკრებულოში ადგილები, რატომ? ვინმე შეუძლია ახსნას, რატომ? 4-ში რო არაფერი არ მოხდება, მაგ დღეს ხო შეგიძლება, ხო მოგთხოვენ პასუხს და იმისთვის რომ პასუხი მანამდე არ მოგთხოვონ. ამას ატოვშებით. ანუ შენ გაიქცე და გასაქცევად და დასამალად იდეალური ადგილი არის ციხე და ზოგჯერ ციხეში ყოფნა ყველაზე უსაფრთხოა. თუ გაჩნია როგორ იქცევი. შენ თუ ძალიან ცუდად იქცევი, შენთვის ციხე ყველაზე უსაფრთხო ადგილი შეიძლება იყოს. და მე მგონია რომ ასე არის დიდი ნაწილისთვის ჩვენი ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსების თუ პოლიტპატიმრების რასაც მათ ეძახიან, იმიტომ რომ თქვენ არ თვლით მათ პოლიტპატიმრებად, რასაც იცით როგორ არის რომ ყველაფრის გაბაიბურება მოხდა. განმარტების თანახმად ნებისმიერ შემთხვევაში პოლიტპატიმარი ადამიანი, რომელსაც იმის გამო იჭერენ წულუკიანის კომისიაზე რო არ მივიდა. მაგრამ აბა მეორეს მხრივ შეხედეთ, რომ ამ ადამიანებს ხო ყველაზე მეტად აწყობდათ ციხეში ჯდომა. არჩევნებში არ მიიღეს მონაწილეობა, რა უნდა უთხრა მის მომხრეს. რა უნდა უთხრა შენს მომხრეს, რატო არ ხარ მონაწილეობა არჩევნებში, რევოლუციას არ აკეთებ. და ციხეში ხარ, ანუ ეს რაღაცნაირი ახსნა არის, ხო? მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ, ორი კაცი გამოვშვეს. ეს ორი კაცი მონაწილეობს არჩევნებში. არავინ არ ეკითხება, ჟურნალისტები, მისი ტელევიზია, სხვისი ტელევიზია, რა გარიგება იყო თქვენ შორის ისეთი, რომ მარტო თქვენ გამოგიშვეს. და სხვები ციხეში ჩატოვეს. გარიგებას უწოდებთ თქვენც, იმიტომ რომ პრეზიდენტმა განცხადება გაავრცელა ამ შეწყალების წინ ვნახავდით და მოტივი ის იყო, რომ უბრალოდ ეს ორი ლიდერი არიან იმ პარტიის ლიდერები, ვინც არჩევნებში მონაწილეობს და იმისთვის, რომ საარჩევნო პროცესზე არ ყოფილიყო კითხვები, ხომ მე თავიდან აღარ მოუყვე მიხეილ ყაველაშვილის განცხადება გეცოდინებათ და მაყურებელმაც იცის და რაღაც საარჩევნო პროცესს არ შეშლოდა ხელი, ეს ამიტომ მოხდა და რატომ თვლით, რომ ეს გარიგება იყო? არა, მე მგონი იმიტომ მოხდა, რომ საარჩევნო პროცესი ისე ჩატარდეს, როგორც ხოცებს ჭირდებათ. და ახლა ესე მიდის ეს საარჩევნო პროცესი, რომ თითქოს არის იმიტაცია, ანუ ფაქტობრივად გამოვიდა, რომ უღალატეს ერთმანეთს, ანუ ვინც ერთად იყო 4 პარტია, იქიდან ორმა უღალატა, მონაწილეობს არჩევნებში, მაგრამ თან მონაწილეობს ისეთი ტაქტიკით, რომ არანაირი შანსი არ კონდეს მოგების. მაგალითად, ის სპეციალურად აწყობს პოლარიზებულ გარემოს, სადაც არსებობს ორი კანდიდატი, აი თქვენ რო გადართოთ ხაზარაძის არხები ტელევიზორში ნახავთ, რომ არსებობს ორი კანდიდატი კალაძე და კუპრაძე, მესამე სხვა კანდიდატები უბრალოდ გამქრალები არიან და იმ პირობებში, როდესაც 50%-იანი ბარიერია, თუ ორ კანდიდატს დატოვებ, ხო მათემატიკის ამბავია, რომ ერთ-ერთი მოიგებს. ვინ მოიგებს? კალაძე მოიგებს. ანუ შენ თუ გინდა რამე სხვა რამე შეცვალო, გააკეთო, რომ კალაძეს მეორე ტურზე მაინც გადაიყვანო, იქ მაინც ცოტა მაინც შეაწუხო. ამისთვის საჭიროა, რომ ყველა სხვა კანდიდატი, რომელიც მონაწილეობს არჩევნებში, გამოიყვანო შენი ტელევიზიებიდან და უბრალოდ ეცადო, რომ კალაძეს ხვევი წაართო. ამას არ აკეთებ. პირიქით პოლარიზაციას აკეთებ, რომელიც კალაძეს ხელს უწყობს და გამოდის, რომ ჩემი კონკურენტი, ახლა მაგალითად ჟურნალისტმა ვკითხავ, თქვენი კონკურენტი ვინ არის ამ არჩევნებზე და კუპრაძე მეთქი უთხარი, თავარი კონკურენტი, იმიტომ რომ კალაძე იმიტომ რომ ძირითადად ხო ხელისუფლების წინააღმდეგ რა თქმა უნდა, მაგრამ უბრალოდ ვინაიდან კონკურსი არ მიდის, ანუ წარმოიდგინეთ, რომ უცბად შეთანხმდნენ სხვა მოთამაშეები, რომ კონკურსი არ მიდის პირველ ადგილზე. ანუ ის კონსენსუალურად და პირველი და მეორე ადგილზე ვინ შეიძლება დაავდეს, ის ხალხი შეთანხმდა, რომ პირველი ამის იყოს. და მოდი შენ დამეხმარე ახლა იმაში, რომ მე მეორე ვიყო ნამდვილად. ნამდვილად მეორე ვიყო და შესაბამისად ჩემი კონკურენტი ამ შემთხვევაში ვინაიდან თავარი კონკურსი მეორე ადგილზე მიდის, პირველი და მეორე ერთმანეთს შეთანხმებულია. რა თქმა უნდა, აქ არის და სწორედ ამიტომ მინდა მივმართოთ თბილისელებს, რომ ძალიან მარტივი არჩევანია სინამდვილეში. კალაძე მაინც გასაგებია, რომ დიდი ხანია მერია, აგერ აჩუქეს ფაქტობრივად და ხალხი გარეთ გამოვიდა იმ ტაქტიკის სათამაშოდ, რითაც კალაძე პირველივე ტურში მერი გახდება და უბრალოდ არჩევანი არის თბილისელებზე. ეგ მართლა გემოვნების ადგილი, რომ დავფიქრდეთ. რომელი უნდა აირჩიო თავისუფალი არჩევანის პირობებში, აი მართლა რომ რაღაცა კოორდინატორის ფულზე და რაღაცაზე არ დახარბდე. აი მე ვარ მეორე ადგილისთვის ამ შემთხვევაში უფრო შესაფერისი, თუ კუპრაძე არის უფრო შესაფერისი და თუ კუპრაძეა რატომ? ხო ეს უნდა ირჩეოდეს. და თუ იაგოა რატომ? არა, ყველაფრის გამო, სივის გამო, ყველაფერს რო თავი დაანებო და ეს მე მგონი ყველასთვის გასაგებია. ბევრად უფრო დიდი ხანია იმ საქმეს ვაკეთებ, რასაც ვაკეთებ. და ყველაზე მარტივად, მოდი ესე შევხედოთ, პოლიტიკური მამა არ მყავს. გესმით? ჩემ ზემოთ არავინ არ არის. ჩემს გვერდით არიან, ჩემი მეგობრები. და ირჩევთ ადამიანს, რომლის ზემოთაც ვიღაცა დგას და თან ის ვიღაცაც ისეთი გასაკვირი არ არის, რომ მაინც გაგიჟდე ამაზე. და სინამდვილეში მართლა ამ ქალაქში ჩემთვის არჩევნები, იმით მოწმდება, რამდენი ადამიანი იყიდება ფულზე, სხვადასხვა ფორმით. აი ეს არის თავარი და რამდენი არ იყიდება, ამას უფრო მეტად გავიგებ. და იმისთვის რომ აი ეს შემოწმება კვალიფიციურად ვერ მოვახერხო, ყველაფერი ხდება ზოგადად არჩევანის გასაბანძებლად. იმისთვის რომ იქ ხდება რაღაცა ხალხის ლანძღვაგინება, ვინც არჩევნებში მიდის და ასე შემდეგ და ალტერნატიული ეს რომ გაპრავდეს
ეს რომ რაღაცა ეს პრეტენზია რო ლეგიტიმური იყოს, ამიტომ იყო საჭირო 4 ოქტომბრის მოფიქრება, რომ აბა რას აკეთებთ 4 ოქტომბერს გეგმავთ. და უცბად მოახლოვდა 4 ოქტომბერი და პრობლემა გახდა ეს არის ის ადამიანი რომელსაც აყვილებინებ ამდენი ხანი 4 ოქტომბერი რომ მოვა 4 ოქტომბერი და ვერაფერს ვერ იზამს რაღაც ხო და მოუხერხო ხო და ნუ არ წვავ შენი გავლენის აგენტს გაკავს თამაშიდან და უცბად ხალხი რომელიც გამოდის ღებულობს პასუხს რომ რამე ქნა ძმა მე ციხეში ვიჯექი შესაბამისად აი თქვენ უნდა გემოქმედათ და აი ამ თქვენ უნდა გემოქმედათ მეციხეში ვიჯექის პირობებში არავინ არ არის აქციაზე პასუხისმგებელი მაგრამ ეს არანორმალურია შინაარსობრივად ეს ყველაფერი იმოქმედებს თვითონ არჩევნებზე და გეტყვით რას გულისხმობ ამომრჩეველი ოპოზიციური არსებობს ხო რაღაც ნაწილი საკმაოდ 40%-მდე აიღო ხო თქვა ოპოზიციამ 2024 წელს გაიყოფა ანუ მოწოდება იმ პარტიების ვინც ამბობენ რომ არჩევნებში მონაწილეობა არის ღალატი და ასე შემდეგ სერიოზულ გავლენას იქონიებს თუ არა მათ მომხრებზე და ამომრჩეველზე და ანუ რას გულისხმობ რომ ელოდებით რომ ოპოზიციური ამომრჩევლის რაღაც ნახევარი მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას და ნაწილი მართლა საერთოდ არ მივა არჩევნებზე როგორია თქვენი მე მესმის იმ და ეს დააზარალებს თუ არა და დაგაზარალებთ თუ არა არჩევნებში მონაწილე ოპოზიციურ პარტიებს ნახეთ როდესაც სიტყვა მოღალატეს ეძახიან ესენი 4-5-95 ერთმანეთს მე არასდროს არ გულისხმობ ჩემზე ამბობენ ამას იმიტომ რომ მე არავისთვის არანაირი პირობა არ მიმიცია არავისთვის არაფერზე ხელი არ მომიწერია შესაბამისად მე შეიძლება ყველაფერი დამიძახო მაგრამ მოღალატეს ვერ დამიძახებ შესაბამისად ეს ხალხი ერთმანეთს რო ღალატობდა ერთი რომ მოღალატეს ეძახის ის მართალია მეორესთან იმიტომ რომ ჩვენ თუ რაღაცაზე შევთანხმდით ამ ბრძოლის ტაქტიკაზე ერთად სიები ჩავხსენეთ ერთად არალეგიტიმურ პარლამენტი არ ვაღიარეთ უცბად ჩვენ რაღაცას აკეთებ კი მე ჩავთვლი ამას საერთო საქმის ღალატად მაგრამ მე ხო პირველივე დღიდან ვიძახდი რომ ამ ხალხთან არაფერ შუაში არა ვარ ამ ხალხს ორივეს უნდა რევოლუცია ერთს უნდა 4-ში რევოლუცია არჩევნების გარეშე მეორეს უნდა თავისი ძალაუფლება რასაც კუპრაძეს თბილისელები მიცემენ გამოიყენოს საბოლოო ჯამში რევოლუციური სიტუაციის მოწყობაში მე ხო სხვა რამეს ვამბობ მე ვამბობ რომ ჩვენი პარტია ერთადერთია რომელიც იძახის რომ მე ამ პირველი რასაც გავაკეთებ არის რომ დავლაგდე ცენტრალურ ხელისუფლებასთან რომ თქვენ ამბობდით იმასაც რომ გადაგელახათ ბარიერი პარლამენტში შეხვიდოდით 2024-ში არა დღევანდელი გადმოსახედიდან ცხადია რომ ასე მოხდებოდა და დარწმუნებული ვარ ამათაც დანარჩენსაც შევათრევდით რამენაირად პარლამენტში უბრალოდ ესენი დარჩნენ თავიანთი ლიდერების იმედად რომელთა კონტრაქტის პირობა იყო ჩემი აზრით რომ ეს პარლამენტი არ არსებულიყო და იქ 60 კაცის არ ყოფილიყო ამ ხალხმა შეასრულა პატიოსნად კონტრაქტის პირობები წავიდნენ ციხეში ხლა მე ვიღაცა მეკითხება რომ ეს ხალხი ციხეში როზის შენ არ ნერვიულობო ნუ ზოგადად ციხეში რომ პოლიტიკური მოტივით ვიღაცას ნერვიულობ იმიტომ რომ ხვალ შეიძლება მეც ჩამსვან და ვერავინ ვერ გაარჩევს ვისახურებდი თუ მეც იმათნაირი ვიყავი ამიტომ ვღელავ და ნერვიულობ მაგრამ მეორეს მხრივ ვიცი რომ ხალხი რომელსაც ამდენი ხალხი გადაყარა პარლამენტში შეიყვანეს ხალხმა სამსახურებზე უარი თქვა ცხოვრება დაუნგრიეს ფაქტობრივად შევიდნენ პარლამენტში და რატომ ისე რომ არგუმენტიც არ უთხრეს ისე ჩახსნევინეს სიები აგეთ მაგალითად გახარიას პარტიაში პირველი ათეული ჩახსნეს და მეორე ათეული შედის თუ რაღაცა შვება ფიქრობენ ყოველთვის თქვენს რომ შეცდომა იყო არ შესვა შენივე ხელით თავის დაზიანება არის შენივე ხელით საკუთარი თავის დაზიანება არის და ჩვენ უბრალოდ ამას არასდროს არ ყვებოდით ახლაც არ გვინდა ავყვეთ ახლაც ვიცით რომ ეს არის ადგილობრივი თმართობის არჩევნები ვიცით რომ ამ ჩვენ და მომეზადოთ შემდეგი არჩევნებისთვის როცა არ უნდა იყოს ის რაც უფრო მალე უკეთეს იმიტომ რომ ეს პარლამენტი მაინც პარლამენტი არ არის და სასწრაფოდ არჩევნებია ჩატარებელი მაგრამ ჩვენ ვემზადებით იმისთვის რომ ამ ქვეყანაში რაღაცნაირად მართლა შევძლოთ ის რომ ერთმანეთს არ ვიჭერდეთ იმიტომ რომ ეს დიდი ხანი ვერ გაგრძელდება. შანსი არ არის რამე არ შეიცვალოს, თუნდაც შემთხვევითობ ამ რამე არ ააფეთქოს. და უბრალოდ რომ წარმოვიდგინოთ არსებული წესრიგის რღვევა ავტომატურად დღესაც შეიძლება მოხდეს. ეს ავტომატურად გამოიწვევს ქონების თავიდან გადანაწილებას, შურის ძიებებს და დიდი ხნის განმავლობაში ეს ზამბარა ვერ იქნება ასე დაჭიმული და ზამბარა ოდესღაც გაისვრის. ჩვენ კიდე გვინდა რომ ამ არჩევნებზე მოვიპოვოთ ისეთი რეპუტაცია, იმხელა რეიტინგი რომ ვიღაცასთან რომ მივდივართ, რაღაც წინადადებით, რომ მივდივართ, რომ მოდით სერიოზულად დაგველაპარაკეთ, მოდი ეს რაღაცა დავამთავროთ. ჩვენს უკან გრძნობდეთ ადამიანების ხარდაჭერას და იქ მე მივდიოდი არაპირობითად 3%-ით საზოგადოების ხარდაჭერილი, არამედ 2 ციფრით ხარდაჭერილი. მე ეს მინდა, იმიტომ რომ მე ვერ წარმომიდგენია სხვა რომელიმე პარტია ახლა ამ წუთას, გარდა ჩემი მეგობრებისა და ჩემი პარტიისა, რომელსაც უნდა არსებული სიტუაციის განმუხტვა და არ ფიქრობ შურის ძიებაზე და რევოლუციაზე. იმიტომ რომ მე ვიღაცებისგან განსხვავებით არ მაქვს იმის გარანტია რევოლუცია რომ დაიწყება ეს მშვიდობიანი იქნება თუ არ იქნება. ხაბე შეიძლება მშვიდობიანი კაცია, მაგრამ კოცები რო არ იყვნენ მშვიდობიანი, რევოლუცია როგორ გამოვა მშვიდობიანი.
მესმის და ბოლოს მინდა დრო გვეწურება ამ ყველაფრის გათვალისწინებით. აი ამბობთ რომ ორი ნიშნა გინდათ რომ შედეგი დადოთ, ნუ მიუხედავად იმისა რომ 2024-ში მოხდა ისე რომ თქვენ ბარიერი ვერ გადალახეთ. ახლა როდესაც ასეთი არეული თუ რა სიტყვა ვიხმარო არის ეს ოპოზიციური სპექტრი, ანუ ყველა რაღაც თავისი გზით მიდის, ხო? ვიღაცა აქციას აანონსებს, ვიღაცა არჩევნებში მონაწილეობს, ვიღაცას მოღალატეს ეძახის და ასე შემდეგ. ამ ფონზე როგორია თქვენი მოლოდინი? აი, მესმის რომ ძართულია წინასწარ შანსებზე საუბარი, მაგრამ ალბათ რაღაც ამ კვლევებს ატარებთ, ან ადამიანებს ხვდებით, ესაუბრებით, ხო? ფიქრობთ რომ ამ არჩევნებში გირჩი წინა არჩევნებთან შედარებით უკეთეს შედეგს დადებს და პირადად თქვენ როგორც მერობის კანდიდატი. დარწმუნებული ვართ, რომ შედეგს ნებისმიერ შემთხვევაში გავამჯობესებთ. მაგრამ შედეგის უბრალო გაუმჯობესება არ არის ჩვენი მიზანი ამ არჩევნებზე. ჩვენ შედეგის მნიშვნელოვნად გაუმჯობესება გვინდა, იმიტომ რომ გვინდა რომ ამ არჩევნების მერე არსებითად შეცვლილი იყოს ქართული პოლიტიკური ბაზარი საქართველოს ამომრჩევლისთვის და ის ყურადღება, რომელიც ჩვენ და ჩვენს პარტიას დააკლდა ამ პერიოდის განმავლობაში, გვინდა რომ ამ არჩევნების შემდეგ დაგვიბრუნდეს. იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ აი რაც უნდა თქვენ ასე შეხედოთ, პარტიები განილია ქართული პოლიტიკური ველიდან. ანუ ამ არჩევნების შემდეგ, აი 5 რო გათენდება, ჩემი წარმოდგენით იქნება ქვეყანაში ქართული ოცნება, იქნება ლელო და იქნება გირჩი. ლელო და გახარიას გულის. გახარია აღარ იქნება ჩემი აზრით, მაგას ლელო შეიწოვს და ზოგადად გახარიები გახდებიან, აი უტკინეულად გახდებიან ლელოები. ეს იმიტომ რომ ლიდერი წავიდა, ასე ვთქვა. წავიდა და წასვლამდე არასწორი პოლიტიკური გადაწყვეტილებები მიიღო. ანუ ორივე ერთად. შესაბამისად ლელოც გაქრებოდა, ამიტომ ლელოსაც არანაირი იდეა არ გააჩნია ზოგადად და უიდეო პარტიები მიდიან და მოდიან, უბრალოდ მე არ ვიცი რამდენის დახარჯვას აპირებენ პოლიტიკაში. ახლა ხალხი ასაკიანი ხალხია, ფული აქვს და კაი ხანი ეყოფათ ეს ფული ნელ-ნელა ხელმომჭირნეთ რომ პოლიტიკაში დახარჯონ როგორც ხარჯავდნენ აქამდე. კი, გასაგებია რომ რამდენიმე მილიონს მოიხსნებენ წელიწადში, მაგრამ არაფერი განსაკუთრებული ამათი მათ ბიუჯეტს არ დაეტყობა. ამიტომ ფულით ყოველთვის შეგიძლია ვიღაც აცოცხლო, მაგრამ 5 ოქტომბერი გათენდება და არც ნაცები არ იქნებიან მათი დაგეგმილი 4 ოქტომბრის რევოლუციით. არ იქნება არც ახლები, არც თავისი ნომრით, აგერ 5 ნომრით იმ დღეს ტრისტან წითელაშვილი თუ ტრისტანი ქვია თუ არ ვწდება იწონებდა თავს 5 ნომერი წავართვით ნაცებსო ფიზიკურად და უცბად აღმოჩნდება რომ საკრებულოში არც ერთი ადგილი არ აქვს ნაცებს ის ხალხი რომელიც კვალიფიციური საკრებულოს წევრები იყვნენ ნაცებისგან და ადგილობრივ თვალსაჩინო დარჩებიან გარეთ და ჩვენც ხელი შეგვეშალა ფაქტობრივად ამ ადამიანებთან ურთიერთობაში ნაცებმა უბრალოდ ისეთ მოღალატედ გამოაცხადეს ყველა ვინცადმე გადავიდოდოთ და ფაქტობრივად ეს ხალხიც ლელოს საჯიჯიგნად მიაგდეს იმიტომ რომ ყველა მიცის რომ ახლა ნაწყოფილ ნაცებს რაც აქტივისტებს და ვიღაცებს მიდის ლელო ფულით ელაპარაკება ცდილობს რომ მათ ხარჯზე გაიზარდოს ანუ ლელოს ამოცანა აქ მართლა მოგება ხო არ არის ამ არჩევნებზე არის რომ ნაცების ხარჯზე რომელიც არჩევნებში მონაწილეობს საერთოდ არ გებულობენ საკუთარი წინა არჩევნების შედეგები გააუმჯობესოს ხო და ჩვენ ვამბობთ რომ ამ არჩევნებზე ასეთი ტაქტიკით როდესაც ოპოზიციამ აი ეს მოაწყო გამარჯვების შანსი არ არსებობს ამ გაგებით და ამ თვალსაჩინო ნაცების დაბრუნების შანსი არსებობს 64 მუნიციპალიტეტში მოიპოვებს გამარჯვებას თქვენი მოლოდინიც ეგაა ნუ 64-ში შეიძლება ერთ რუსეთშიც ერთ-ორ მაშინ ვიღაცა ოპოზიციონერს ვითომ გაამარჯვებინეს რუსეთის ხელისუფლებამ ხოსემაც შეიძლება რაღაცა სადღაც ვიღაცას გაამარჯვებინონ ან დამოუკიდებელ დეპუტატს ან რაღაც მაგას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ თავარი თბილისის მერისთვის, სადაც 40% რეიტინგი ჰქონდა ქართულ ოცნებას წინა არჩევნების შედეგების მიხედვით, ოდნავ მეტი. ხოლო 50-ზე მეტი ოპოზიციას ამ ადგილას, ამ ტაქტიკით, რითაც ოპოზიციამ შესთავაზა შანსი არ აქვს, მაგრამ არსებობს ერთი შანსი. არსებობს სამომავლო შანსი, რომ მომავალში მაინც დავინახოთ რაღაც ტიპის დასაყრდენი, რომელსაც ქართული ოცნება თავის ნდობას ქართული უკაცრავად. საქართველოს მოსახლეობა თავის ნდობას ააშენებს და ასეთი მე მარტო საკუთარი პარტია და ჩემი მეგობრები მეგულება იმიტომ რომ დანარჩენებზე მტკიცებულებების დონეზე მათ მიერ გაკეთებული საქმეების მიხედვით შემიძლია ვაჩვენო ადამიანებს რომ მათი ნდობა არ შეიძლება იმიტომ რომ ერთს ლაპარაკობენ მეორეს აკეთებენ რა ვიცი მესამე გულში უდევთ ხო და ასეთი ხალხის ნდობა არ შეიძლება და თუ გინდათ რომ ხალხი რომლის ნდობაც არ შეიძლება გავიდეს ქართული პოლიტიკური ბაზრიდან ხარი დაგვიჭირეთ მართლა 9 წელი არ მოგვიტყუები ხართ ეს ხო ხუმრობა საქმე არ არის ქართულ პოლიტიკაში და პატივისცემას ვთხოვთ ძალიან მარტივად და დამსახურებულად ყველაფერს თავი დავანებოთ მადლობა დიდი მადლობა ამ ყველაფერს არჩევნების შედეგებით ვნახავთ იაგო ხვიჩია გირჩის ლიდერი პასუხობდა ღამის კურიერის კითხვებს